ნუ მწერ რომ ბაღში აყვავდა ნუში. რომ მთაწმინდაზე ცა დაწვა თითქოს, რომ საქართველო ამ გაზაფხულში როგორც ყოველთვის წააგავს ხვითოს. რომ ორ აჭალამ ჩაიცვა თეთრი, რომ შენც ჩაიცვი კაბა ყვავილის. რომ მტკვარი ოხრავს როგორც ყოველთვის, როცა მეტეხის ახლოს ჩაივლის. წუხელ ვებრძოდით ცეცხლს და ურაგანს და საშინელი ბრძოლების ნისლში. მე მომეჩვენა სადღაც ჩვენს უკან აელვებული იდგა თბილისი. ორთაჭალაში ყვაოდა ნუში მთაწმინდის მხრებზე მზე იწვა თითქოს და შენ ძვირფასო ამ გაზაფხულში როგორც ყოველთვის მოჰქავდი ხვითოს ნუ მომწერ. ისეც ვიცი რაგვარი ფერებით ყვავის თბილისი ეხლა რომ ვიღაც დადის მინდვრებში ღამით და დილისათვის ამწვანებს ნახნავს. მე ისიც ვიცი რომ კარგ ამინდებს მოაქვთ გულების საამო ფეთქვა და თუ ბოლომდის ტყვიად ამინდობს თუ გაზაფხულებს შევხვდებით ერთად გეტყვი რომ მოვალ ბრძოლა ნახული და სიკვდილამდის ერთად ვიქნებით. რომ ლამაზია მზე გაზაფხულის ბრძოლების შემდეგ მზე გამარჯვების.